ბანდა, მოგესალმებით, როგორ ხართ? მოკლედ, დიდი ხანი unboxing ვიდეო არ გადამიღია და ამ ვიდეოს სპონსორია Temu, საიდანაც გამოვიწერე 300 ლარის ნივთები და დღეს თქვენთან ერთად დავაunboxing-ებ, ოღონდ არ მახსოვს რა გამოვიწერე, მეც არ ვიცი მართლა. დალაიქება არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერა 465,176 გამომწერზე ვარ ამ მომენტში და subscribe-ს რომ მიაჭერ, აქ ერთი ემატება და ვნახოთ ამ ვიდეოს ბოლოს რამდენი მეტი. მოკლედ, სანამ unboxing-ებზე გადავალთ, არ დაგავიწყდეთ, ჩაიხედეთ აღწერაში, სადაც დახვდებათ ჩემი referral ლინკი და კოდი აი აქ ჩანს. ვინც მაგ კოდს გამოიყენებთ, ან ლინკით გადახვალთ და დარეგისტრირდებით ახალი იუზერები Temu-ზე. შანსი გექნებათ, რომ მიიღოთ 300 ლარიანი კუპონი, ან რამოდენიმე ნივთი, რომელსაც მხოლოდ ლარად შეიძენ. Temu უკვე ყველა მიცის, მიტანა უფასოა, ძალიან იაფია ყველაფერი და პირველი ნივთი არის აი ეს კლავიატურა, რომელიც სულ რაღაც 46 ლარი და 18 თეთრი ღირი. ხო და მოდი დავაunboxing-ოთ, ვნახოთ რა არის. ოპა, რამდენ სკვიძია? აი, ორი გამომწერი მომემატა უკვე. ზუსტად ცოტა მჩატე რა სვიჩია. ჩუმია, ბრაუნია? კი, აქ გავიგებ როგორ არის. 45 ლარად მგონი კაი კლავიატურაა, რა ვიცი, საქართველოში ესეთი რო იყიდო, ალბათ ერთი 120 ლარი გინდა მინიმუმ. ვაუ, მაგია! ამას უყურეთ. თარიღზე რა გითხრათ, ეხა Temu-ზე ნაყიდია. ძალიან მჩატეა, რო ვაჯანჯღარებ რაღაც ხმა აქვს. Rage-ს გაუძლებს? ალექს რეი გავამეოროთ. დააჭირე ამ ტექნო. იმენა უხარისხოს ხმა აქვს. მაგრამ 46 ლარი და 18 თეთრი შეიძლება ამაში რომ გადაიხადო რა, ანუ ბიუჯეტური RGB კლავიატურაა, თან პატარები ვისაც გეოსებათ. შემდეგი გვაქვს smartwatch-ი. ეს smartwatch-ი ღირდა 38 ლარი. რა საათი მივეცი? ოპა, what the fuck? ფანარი მოყვება. Hello, სკანერია. მეგობრებო, ჩემი кейსები არ დაგავიწყდეთ, ჩემი მერჩი აღწერაში ლინკი იქნება და წინასწარ მადლობა საპორტისთვის და Minecraft-ი მაქვს ჩართული კომპიუტერში, რისი ხმა ისმის. აი აპლიკაცია ვიპოვე, Fit Cloud Pro. იმედია ვირუსი არაა. Minecraft! სულ სერვერზე ვარ. აქ გელოდებით ყველას. რატო ჩხუბობენ აქ? ძმა, შედი ლაიფი. აქ იჩხუბე ძმა. რამდენი კაცია? აი ყოველ დღე ძალიან ბევრი ხალხი თამაშობს და Minecraft-ს ვინც თამაშობს, გელოდებით. საათს ხო ყველა იკეთებთ მარცხენა ხელზე. მე ვიკეთებ მარჯვენაზე და მთელი ცხოვრება მეჩხუბებიან, რომ საათი მარცხენა ხელზე უნდა გეკეთო. ციკოლია 7-ი არ არის, მაგრამ კაი ვიძია. Fit Cloud Pro ჩავიწერე და რა ხდება? ნახეთ რამდენი დიზაინი მოყვება. რაც შეგიძლიათ დააყენოთ. როგორც ეს გინდათ დააყენებთ. აი ეს იყოს. შემდეგი გვაქვს ნეონის განათება, ეს მახსოვს რაც არის, კი არა და გარედანაც ახატია. კი არაფერია? ეს ღირდა მეგობრებო 17 ლარი. მაგრამ სადგამი არ მოყვება? ჩამოსაკიდია, ოკეი. მოკლედ ამის შეერთება USB-თაც შეიძლება და პლუს ელემენტების ჩადება შეგიძლიათ აქ. მაგრამ რატო დაიშალა? ამას უყურეთ. ამას ჩამოკიდებ სადღაც აქ. მოხდება, ხო? პროსტო ვიდეო უნდა ამოვიდეს. სად დავდო? ახლა უყურეთ, 1 2 არა subscribe-ებთ, ხო? შემდეგი გვაქვს iPhone-ის кейსი, რომელიც 4 ლარი და 23 თეთრი ღირდა. ანუ მე აუ, მგონი ტელეფონი შემეშალა, სხვა გამოვწერე. არა. 4 ლარად რავი, მეტს ვერც ინატრებ, ძალიან სადა кейსია, პროსტა ის არის მატოვივით არის და ხარისხს რაც შეეხება, Rage-ზე ვერ გავტესტავ ამას, მაგრამ ეტყობა რომ რაღაცა ძალიან მალე გაფუჭდება. შემდეგი გვაქვს თერმოსი, რატო გამოვწერე, არ ვიცი. ეს კი თერმოსია. შინ ჩაგდი. გამიმოთ ყავალმა ჩავასხა. არ მოვიწამლო ეხლა. აი, იმედი არ მოკვდები. არ გირჩევთ მაინც Temu-დან ისეთი რაღაცეების გამოწერას, რისი პირში ჩადებაც მოგიწერთ. ეს თერმოსი ღირდა 9 ლარი, ყველაფერი ძალიან იაფი ღირდა. Temu-ზე რამე ძვირი არის, რამე გეგულებათ ძვირი. შემდეგი გვაქვს, 100-ზე არ ვარ, ეს რა არის? ლემი აუ, ეს მინდოდა ძალიან დიდი ხანი და გამოიცანით რა არის. აი. შურუფებიც მოყვა და ეს არის ტატანების ჩამოსაკიდი. ეს ერთი მხარე, ეს მეორე და ესე დაიკიდება. ამას დავკიდებ ალბათ კომპიუტერის თავზე აიქ. ნუ ამ ყველაფერს ამ ვიდეოში არ ვიზავ, რა თქმა უნდა. ჩემი ოთახის ვიდეო მინდა რომ გადავიღო და სავარაუდოდ მაგ ვიდეოში ნახავთ მერე. ეს სად დავკიდე და დანარჩენი რაღაცები რასაც გავხსნი, კიდე რაღაცები მაგ. მაგებსაც იმ ვიდეოში ნახავთ. ასე რომ Next. შემდეგი გვაქვს ხელისწავლა. ამაში გადავიხადე 4 და 96, რომელთაც დავჯდები და ეს ADHD-ს გამეკურნავ. აი ესეთი რაღაცა. ნუ საქართველოში ცოტა სხვანაირები გვქონდა ხოლმე, მაგრამ Temu გამოჩნდა მერე და დღეიდან რატო აქ ეს ხმა? აი რამე არა მალე თუ არ გაფუჭდება. Looks good. შემდეგი გვაქვს ტამინის მოსამატებელი. კაროჩე, ეხა აგიხსნით ეს როგორი რაღაცაა. პირველად ვიყენებ, მეც არ ვიცი. ჭურჭყიანია თუ რა არის, მოიც გავრეცხო ეს. მოკლედ ეს დარეთ გარიდან მოწყობილობა ართულებს უმთქვა, მე ამის დახმარებით ფილტვებით ხო, ჩემ მაინც ვცდილობ რომ ის უმთქო, ის უმთქო, ის უმთქო და მე ამას რო აღარ გამოიყენებ, რაღაცნაირად თავისუფლად უმთქვა, აი როგორ გითხრათ. აი მძიმე რომ მიგაქვს დიდხანს, ან მაგრად გიფსია და მე რომ მოფსავ და იმ ჩატეთ ხარ. აი რაღაც ეგეთი ის არის რა. ანუ სუნთქვას გირთულებს და მე ამას რო აღარ იყენებ, უფრო თავისუფლად სუნთქავ რა. ვა, ძალიან თავისუფლად სუნთქავ ამის მერე. მარა დავიღალე. შემდეგი გვაქვს ეს რა ჯანდაბა არის? რამე შეცდომით არის ეს თუ? ეს არის სკამზე ჩასაცმელი. ვინმეს თუ სკამი გაგიფუჭდათ, ან ცუდად გამოიყურება, აი ესეთი ტანსაცმელი შეგიძლიათ 22 ლარად Temu-ზე შეიძინოთ და რავი, ახალივით იქნება, როგორც ხედავთ, ეს ქვედა იმის არის. პროსტა ამას ეხა ვერ ვიჩალიჩ. ნახეთ რა სექსუალური სკამი გაიჩნდა ეხა, რა იცი შიგნით რა არის. შემდეგი გვაქვს პოსტერი, რომელიც ღირდა 5 ლარი. ხო და ძვირია ეს Temu-ზე 5 ლარი, რა ამბავი არის პოსტერისთვის. საქართველოში დაითრიე რა ერთი 75 ლარად. დავისკამე მეგობრებო, დავისკამე! ანუ Porsche-ს პოსტერი გამოვიწერე და მარტო ქაღალდი ჩამომივიდა, არა და ფოტოში ნახეთ რა თესლობა არის. რა ვიცი, 5 ლარი ღირდა. გული არ დამწყდება. შემდეგი არის latex waterproof shoe cover, რომელიც რომ წვიმაში ან თოვლში ძალიან გამოგადგებათ, ვისაც არ გინდათ ხოლმე რომ ფეხსაცმელი დასვაროთ. არა და ფოტოში ვაფშე სხვა იყო ეს რა არის. წარმოიდგინე გაცვია რაღაცა ჯორდანები ან რაღაცა და გარეთ დედისტუნა წვიმა ტალახი არის და სუფთა ფეხსაცმელით გადიხარ წვიმაში ტალახში და მერე სახლში ახვალ ამას გაიძრობ და ახალივით. ჩემი აზრით ძალიან კაი რამე არის, ვინც გალაკული ფეხსაცმელებით დადიხართ და არ გინდათ რომ გააფუჭოთ, დავიღალე. აი სტამინა მაგარი ცუდი რამე იყო მე მგონი. შემდეგი არის, აუ ეს უნდა გავაძრო ამას, თორე ძალიან არ მომწონს. ან ჩემი HyperX-ი მირჩევნია. ეს რა არის? აუ ნასკები 300 ლარში. 300 ლარი რომ მქონდა ბიუჯეტი, რო შემევსო, დავამატე ლარად. აი ეს ნასკები მეგობრებო. ფეხის სუნი არა აქვს. მაგრამ 1 საათი რო გეცვას ექნება. შემდეგი გვაქვს, ეს არის Bave Home. ჰა? Minecraft-ის სათვალეები თავისი საწმენდით. იო, ვისაც ჯერ კიდე არ დაგიჭერიათ subscribe-ზე, ძალიან გთხოვთ, რომ დააჭიროთ. არაფერი გაკლდებათ, უფასოა, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ unsubscribe-ი გააკეთოთ და ამ ვიდეოსაც თუ დაალაიქებთ, მადლობელი დაგრჩებით. შემდეგი გვაქვს ძალიან რენდომ რაღაცები მაქვს გამოწერილი. აიდო მუხზე. ეს ერთ მხარზე, ეს მეორეზე შეგიძლია წამოწმო. ამას ვინმე პატარა ნათესავს ვაჩუქებ ან გამომწერს, რომელიც დაიმსახურებს. ძალიან ხარისხიანი ნივთებია მეგობრებო Temu-ზე, როგორც გითხარით. რაღაცა კიდე გაჭირ. ხო და დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარი, სხივაკი. რა ხდება, რანაირად დაიშალა ეს? კაი, ამას მერე ავაწყობ, თუ არ დამეზარა. და შემდეგი გვაქვს mouse-pad-ი, რომელიც ძალიან მომეწონა და ეგრევე მეთქი ეს mouse-pad-ი მინდა. აუ, პირველი ეს უნდა გამიხსნა და მერე ამაზე დამეანბოქსინგებინა ყველაფერი. რა ვიცი, მე ძალიან დამევასა და ეგრევე დავითრიე, ხო და ეს იყო ბოლოს წინა ნივთი, რომელიც 21 ლარი ღირდა და ბოლო ნივთი არის, წვერის საპარსი. ეს რა არის, რანაირად გამოვარდა პარკიდან. ნუ, როგორც ჩვეულებრივ საპარსებს მოყვება თავები. რამდენიმე თავი, სხვადასხვა ზომების. პატარა ის ჯაგრისი, რომ ალბათ თმები სადმე თუ გაიჭე და გამოყარო. საიდან ერთვე? ვა, რა ჯანზეა. გავიპარსო. დავა იქება არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება, ჩემი რეფერალ ლინკი აღწერაში არის, ჩაიხედეთ, თუ მაგ ლინკით დარეგისტრირდებით შეიძლება 300 ლარი გაჩუმდით. 300 ლარი მიიღოთ ან რამდენიმე ნივთი, რომელსაც 0 ლარად შეიძენთ. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ, ლაიკი, საბსკრაიბი კიდე ერთხელ შეგახსენებთ, არ დაგავიწყდეთ, ზარიც გააქტიურეთ და ოპა, რამდენი გამომწერი მომემატა შეხედე. წავედი, ეხლა შევდივარ Reddit-ზე და უნდა გადავიღო ლუაის ახალი ეპიზოდი და დაელოდით.